როგორც მოგეხსენებათ, კომპანია პრემიქსი მომხმარებლებს თავაზობს მაღალი ხარისხის ავტოსათადარიგო ნაწილებს, რომლებიც განკუთვნილია როგორც ევროპული, ასევე ამერიკული და აზიური ბაზრებისთვის წარმოებული ავტომობილებისათვის. მომხმარებლებს სასურველი ნაწილის არჩევაში ჩვენი პროფესიონალი კონსულტანტები ეხმარებიან, რომელთა მრავალწლიანი გამოცდილება გააჩნიათ ამ სფეროში. პრემიქსის მოწოდებლები არიან დასავლეთ ევროპული და იაპონური კომპანიები, კერძოდ კი გერმანია, დიდი ბრიტანეთი, საფრანგეთი, ბელგია, ესპანეთი და იაპონია. ჩვენთან შეძენილ სადადარიკო ნაწილებს გააჩნია ხარისხის სერტიფიკატი და მათზე ვრცელდება ქარხნული გარანტია. პროდუქციის იმპორტი უშუალოდ ხდება წარმოებელი ქარხნებიდან, რომლებიც მუშაობენ ისეთი ცნობილი ავტოწარმოებლებისათვის, როგორებიც არიან BMW, Mercedes-ი, Audi, Toyota და სხვა. კომპანია პრემიქსის მაღაზიები მდებარეობს აგლაძის 39-ში და აგრეთვე ქავთარაძის 4-ში. აგრეთვე კომპანია პრემიქსი მომხმარებელს თავაზობს ავტონაწილების ადგილზე მიტანის სერვისსაც. კომპანია პრემიქსი გთავაზობთ როგორც ჩვეულებრივი ავტომობილის ნაწილებს, ასევე სპორტულ ნაწილებსაც. მოგზავნით ჩვენთან და ერთად ვიზრუნოთ თქვენს ავტომობილს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით რუსთავის ავტოდრომზე, სადაც თვალყურადებნებ თუ როგორ ვარჯიშობს პრემიქსის გუნდი. აი ისინი შემოვიდნენ ბოქსებში და ნახოთ. მე ვარ გიორგი კიკნაძე, პრემიქსის გუნდის წევრი. მონაწილეობ ტურინგ ლაითის კლასში. ჩემი ავტომობილია Honda Civic-ი, რომელიც აღჭურვილია 1.5 ძრავით და შესაბამისად შეცვლილია ყველა ეს საკვანძო ნაწილი, რაც შეიძლება სპორტულ მანქანას ჭირდებოდეს. დიდი ხანია, რაც მონაწილეობ ავტორბოლაში. წელს ჩემი გვერდზე მდგომი, ასე ვთქვათ, ჩემი გუნდი პრემიქსია, რომელიც დამიდგა გვერდზე, ასე ვთქვათ, და საერთო ძალებით ვცდილობ გამარჯვების მოპოვებას, როგორც გუნდურ ჩათვლაში, ასევე ინდივიდუალურში. დღეს ჩამოვედით სავარჯიშოდ. დაახლოებით ჩვენი დრო საუკეთესო არის 2:09 წამი. ჩვენი დროის გასაუმჯობესებლად პრემიქსმა ჩამოიტანა ახალი ტიპის სპორტული დაკიდების სისტემა, კაიაბას სისტემა, რომელიც პოპულარობით სარგებლობს საქართველოში, მაგრამ ეს არის სპორტული ვარიანტი, და ასევე სამუხრუჭე ხუნდები, რომელიც იმედი გვაქვს, რომ დაგვეხმარება დროის გამოძიებასებაში რამოდენიმე წამი. რთულია საქართველოში იპოვო ისეთი დეტალი, რომელიც სარბოლო მანქანას გამოადგება, იმიტომ რომ ამ ავტომობილის ცვეთა ძალიან დიდია ჩვეულებრივ ქალაქის ავტომობილთან შედარებით. პრემიქსმა მოახერხა ეს ყველაფერი, მოიზიდა, ასე ვთქვათ, ისეთი ბრენდები თავისთავში გაერთიანა, რომელიც საუკეთესოა საქართველოში და გამოიყენება როგორც პროფესიონალურ ავტოსპორტში, ისე ქალაქის პირობებში. პრემიქსის გუნდი ემზადება კვირის შეჯიბრისთვის, შაბათკვირის შეჯიბრისთვის. ჩვენ გუნდში არის სხვადასხვა კლასების ავტომობილები, ასე ვთქვა, და სხვადასხვა მრბოლელები. ჩვენ გუნდში არიან უშონ ანავა, გიორგი აბაშიძე, რომელიც მოტო რბოლებით არის დაკავებული, ასე ვთქვა, და ემზადებით მთელი გუნდი ერთიანად, ოჯახურად, ასე ვთქვა, მთელი შემადგენლობით. მე ვარ უშონ ანავა, პრემიქსის გუნდის წევრი. მონაწილეობ საქართველოს ჩემპიონატში, წრიულ ბოლაში, ასევე სამოყვარულო შეჯიბრებებში. წრიულ ბოლაში მონაწილეობ GT Unlimited-ში კლასში, რომელიც არ არის შეზღუდული ძრავი, მანქანა, წამყვანი თვლები. ვეძებდით ამ მეხუთე ეტაპისთვის რაღაც რაღაცების შეცვლას ვაპირებ პრემიქსის ჩვენი სპონსორის დახმარებით. იმედი გვაქვს, რომ დროს გავაუმჯობესებთ. შეჯიბრებებზე მონაწილეობ Mitsubishi Evolution 6-ით, რომელიც აღჭურულია 2:0 ძრავით. ჩვენ წინა შეჯიბრის ვარჯიშზე ვცადეთ, ესეც გავტესტეთ ZT Eneos-ი სუსტინა, რომელმაც რეალურად დაგვანახა მისი მაღალი ტექნოლოგიებიდან გამომდინარე 10 გრადუსი დაბლა დაგვანახა ტემპერატურა, რაც ჩემთვისაც ბოლის დროსაც და მანქანისთვისაც იდეალურია, რომ რაღაც უფრო მეტ მაქსიმუმს მივახციოთ.
Argia Roy Sport ვითარდება დაახლოებით უკვე 15-დან ზემოთ მოტოციკლეტები გროვდების სტარტზე და მადლობა პრემიქსო ამაში ყველაფერს გვეხმარებით. მეტი და მეტი ვარჯიში მიწევს, მოტოციკლეტი უკეთესად მომომზადო. Შევეცდები ამ შეჯიბზე რეკორდი გავაუმჯობესო, ჩემი რეკორდი. Პრემიქსი, როცა ყავს გუნდს პატრონი, ასე ვთქვა, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ავტოსპორტი ამად ღირდა, ანუ პრემიქსს ეს უღირდა, როგორც მინიმუმ. Ვცემდი აქ რჩევას, რომ აიღონ მაგალითი ესეთი ძლიერი ბრენდისგან და იყონ ავტოსპორტის გუნდში. Ის გიორგი და ვნახოთ თუ დაუმჯობესებს დროს. დაახლოებით 2:09-ში იარა წეღანდა. შედეგი გამოიღო მე მგონი, ხო ბიჭო? გილოცავთ, გილოცავთ. შედეგი, რასაც რაღაც პირველი ადგილი ქვია.